Parliament is Kromata Darbazi, Resumtires of his protest is Gamut, Hutmetit of his Gamaloba, she paralyzed Bulego. Magid of the Helebis Brahun, opposite Mashem de Gaits, or at Sodomist, and one Mamad Gamus, Lisuplebar, Mista, Maur Mams, it was Pirt up Irimnishno of it, Shedegigamoiro. Umtires of his pretensia with Mosmena, deputate of Jacket of Bureaus, Hudomazamotia, Sadas Natsol, Mozrobis, Minimums of the Bully Results, his project is Tristes, Rexishet, and Agata, Tapi Spirebis Mizesi. Slomata Darbashik, procedurally on Midaits, Umtires of his Maury and Protect Shech. Dress wears mandatory machines. Shed with a brahuni, Babon Radias, Shed with a brahuni. Mandatory province, Abrahun of that, or a bit of darkness. Vice Speaker, Samot Honis Muhadavat, protesting Sires of Hutmetic Utiskal Nolubashia showed what the opposition Shechereba Verts Mandatura Mamuahers. National Romodrobam, Maury Darbashi, procedurally sacked his Gamodites from opposites, air thirds ever, Sodomist, and one must sit with Gamus was a Uariut. Pinasta ministris moadgilem sabiujeto kodekshi shesatani tsulebebi am dapirispirebis ponze tsaradgina. Georgi Kakauridze shesavali sitqvis dasrulebis shemdeg vice spikerma gadaqvatileba shetsvala da umtsiresobas mikrofoni chaurto. Gabdomanana, me vfikrob rom am khanvukle protseduram, romelmats saiqo garkouli energia chveni tanapraktsielebis ძალიან კარგად იმოქმედა თქვენზე, თქვენ აღარ არხობთ ახლა კანონს. Ვერ გავიგებ თქვენი პრეტენზიის არსი, შესაბამისად არც რიგითობა არ დამირგვევია, ასე რომ ამით ამოუწურემე პასუხი თქვენს პროცედურულ კითხვებზე. თქვენ არ ახართ ჩვენ დირექტორი და უფროსი ისე რომ იცოდეთ. ას თქვენ არ ახართ ჩემი დირექტორი ქალბატონო ხათუნა. არ გამიშოთ ამ ერთიან ტექსტში. შეგიძლიათ მიბძანდეთ ბატონო ხათუნა არ გაიგეთ. მიბძანდეთ ქალბატონო. ხაბერ არ არის არ გაიგეთ. Procedurally საკითხი იყო ბიუროს ხდომაზე დაპირისპირების მიზეზიც უმცირესობა პლენარული ხდომის დღის წესრიგში მათ მიერ მომზადებული რეზოლუციის პროექტის რუსეთის ფედერაციის მიერ ანექსიის მცდელობის შესახებ შეტანას ითხოვდა. პარლამენტის ვიცესპიკერმა თავდაპირველად მოთხოვნაზე უარი განაცხადა იმ მოტივით, რომ დოკუმენტი ბიუროსთვის არ იყო გადაცემული. კანონ პროექტი ტექსტი არათუ შემოტანილია ვებ გვერდზე არის. პარლამენტის ვებ გვერდზეა გამოქვეყნებული ქალბატონო მანადა სირცხვილი ახლა იმას ლაპარაკობ ტექსტი არ აქვს თურმე აპარატს. არ არის ამწუთას მოტანილი დოკუმენტები საიმისოთ რომ აი ახლა ამ ეს არ არის ჩვენი პრობლემა. ზათვარ შევასრულო ბოსტალიონის ბუქზე მომეცი ჩავიტან დავარეგისტრირებ და მართლ კოალიციას უმცირესობის მიერ წარდგენილი რეზოლუციის პროექტის განხილვა ამ კვირაში არ სურდა. უმრავლესობამ საკითხის დროებით გადადება ალტერნატიული დოკუმენტის მომზადებამდე მოითხოვა. დებატების მიმდინარეობისას უმცირესობა მათ მიერ შემუშავებული დოკუმენტი მაინც წარადგინა და დღის წესრიგში შეტანისთვის საკითხი კენჭისყრაზე დააყენა. ოპოზიციის წინადადებას უმრავლესობა მხარი დაუჭირა. Საკითხის დღის წესრიგში შეტანის პრობლემა არ არსებობდა. ქარეშხალის ატეხვა ჩვევიათ ჩვენ ოპონენტებს და საჩხობარიც არაფერი არ იყო. რა თქმა უნდა, დღის წესრიგში დღეს უნდა შეგვეტანა ყოველგვარი აი მისტერიის გარეშე და ბოდიშ შეხვდი ყოველას თვალსაზოგადოებას ამ მორიგი გაუგებრობისთვის. ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის რუსეთის ფედერაციის მიერ ანექსიის მცდელობის შესახებ რეზოლუცია ბიურომ ამ კვირაში დღის წესრიგში უკვე დაარეგისტრირა. დეპუტატები უმცირესობის მიერ წარდგენილ დოკუმენტზე მომდევნო ორი დღის განმავლობაში იმსჯელებენ.